Შვედეთის მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისათვის თომოს თავმჯდომარეს პოლიტიზირებასა და ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდაში ადანაშაულებენ. Ქართველი ემიგრანტების თქმით, სათვის თომოს თავმჯდომარე მარინა ცხადაია აქსელი აქტიურად ეწევა საქართველოს სათვის თომოს Facebook-ის გვერდზე ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდას და ქართული ოცნების დისკრედიტაციას. ემიგრანტები ამბობენ, რომ იქ მყოფი ქართველებთან შეთანხმების გარეშე სათვის თომო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობა შეუერთა, რამაც ემიგრანტთა გარკვეული ნაწილის უკმაყოფილება გამოიწვია. Satuș Tomos Tavjdomare, Orieta Švicas, Othitlis Vadita Irči, Estum Camas, Tavjdomaris Posti, Amdrom de Ukauja. Vecrii arhi da Ukauši, da Marina Chadaia, Axel Stum Camman, comentarii scake teba, ce în arhtan Arisuro. Satuș Tomo Aris, zadmetat politize publi. Da, ce e picroptrom? Misicare, ia unde e os, ola sa cartulos mucala chistuis, ca nu ce vad, politicul și hedule bisa, religii sa, erovnebii sa. Ola cartul ma, ac tavi unde e crusnos, ძალიან კომფორტულად. 2008 წლის 8-ში, 08-08-ში, როგორც ახალ ბატონმა თქვა, ესე იგი სათვის თომოს დაუქვემდებარა ნაციონალური წარმომადგენლობა შვედეთში. Მაგრამ ეს არავის არ დაკითხია, ეს თვითნებურად გააკეთა. Ე, კარგად, ეს აგენტებს და იმ მასახია, მარიანზე ჩაველაპარაკი კიდეც ხოლმე. თქვენ შემდეგ კარგად უნდა იცოდეთ, რომ შეჭი ოლიგარხები როგორ ქერდებოდა. კარგი? ამიტომ კარგად ჩანს პიროვნება, რომ საქართველო ისევ განხადოს კოლონია. მე ამის წინააღმდეგი ვარ. ჩემი წინაპრები 21 წელი ან ამაზე ბრძოლობენ და მე სამის წინააღმდეგი ვარ. ამიტომ არავითარი სურვილი არ მაქვს. მეცხრე არ რაიმე ინტერნეტში.